მოგესალმებით ყველას. ჩემი დაკვირვებით დროთა განმავლობაში როგორ არის, იცით, ადამიანი თავის ცოდნას, თავის შეხედულებას აფუძნებს, რა თქმა უნდა, თავისივე გამოცდილებაზე. მოსე ზოგადად არ საუბრობს სხვის გამოცდილებაზე და არ საუბრობს ვიღაცის დაწერილზე. მე ვსაუბრო მხოლოდ ჩემს პირად გამოცდილებაზე, რას როგორ ვაკეთე. ძალიან ბევრი თქვენგანი წერთ ხოლმე ამესიჯებთ თუ ერთმანეთს უზიარეთ პოსტებს, იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება ყავთ რამოდენიმე ბუდე, მაგრამ არ გაქვთ ფართი და ამ ბუდეს ერთად ჩასმა გინდათ, რომ არ იჩხუბოს. ხვდებით, შეიძლება რომელიღაცა დედას მოაშორე ახლა, რომელიღაცა ერთი კვირის წინ მოაშორე სიტყვაზე, რომელიღაცა უკვე ერთი თვია მოშორებული ხავს, ეს არის საუბარი დაახლოებით ორ თვემდე ასაკის ბაჭიებზე, ხვდებით? და ამ დროს არ აქვს მნიშვნელობა დედალი იქნება, მამალი იქნება. ორ თვემდე, ზოგადად ერთი რაც მინდა დავიმახსოვროთ, სამ თვემდე შეგვიძლია დედალიც და მამალიც ყვავდეს. სამ თვემდე, ზუსტად სამ თვეს რომ რაღაც დღეები დააკლდება, აუცილებლად ერთმანეთისგან უნდა მოვაშოროთ დედალი და მამალი, თორემ უკვე მერე იწყება ცხოველის ბოცვერში გოლიაცი. არ მაქვს საუბარი ჩვეულებრივ და კალიფორნიული, ზელანდიური რამე ჩვეულებრივ ჯიშებზე, რომლებსაც მესამე თვეს უკვე რუამთავრებს და ერთი კვირა დაეწყება, მეოთხე თვის, ანუ სამი თვე და ერთი კვირა უკვე იწყებენ პირველი განაყოფიერების სისტემას. და ამას სხვა დროს ავხსნით, რაც შეეხება იმ თემას, რომ ფართი არ გვაქვს და ამისთვის ერთმანეთში რომ ჩავსვავთ რამოდენიმე პარტიას, ბაჭიებს, ზოგი მაგალითად ახლა ის სიტყვაზე თუ არის ერთითვის, ეს უკვე თვენახევრის, ხომ? ანუ სხვადასხვა ბაჭიები. ესენი რომ ერთმანეთში ჩავსვათ სიტყვაზე რა გავაკეთოთ, რომ არ იჩხუბოს. აი ახლა მაგალითად მე მყავს აგერ თეთრის და ნაცრისფერის რიზენები, ესენი სუმამლებია. იმიტომ რომ ამ პარტიაზე მაგალითად ორი დედალი იყო იმაში ყავისფერ ნაცრისფერში, თეთრშიც ორი დედალი, დანარჩენი სულ მამლები 6-6 მამალი ახლა შიგნით არიან და ორივენი ერთად არის ორივე პარტია. აიგერ მყავს ორივენი ერთად არიან და არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. ახლა უბრალოდ ესენი ერთად ჩავსვი, რაღაცა რომ მინდა რომ ერთად ჩავსვა, ამისთვის რას ვაკეთებ? პირველი, აუცილებლად აეხლა მაგალითად ავიღოთ, მე მინდა ამ ბაჭიების გაერთიანება 1 2 3 1 2 3-ის გაერთიანება მინდა. ამ შემთხვევაში ერთი ბაჭიაც თან, აი როგორ არის, იცი, სიტყვაზე ახლა ეს ბაჭიაც, ეს რომ აქ შევსვა იჩხუბებენ, ეს რომ იქით გადავსვა ყველა იჩხუბებს, ამიტომ არ იჩხუბებენ. ნუ რატო ჩხუბობენ, იცი? ცხოველ ზოგადად უყარს ადგილის მონიშნა, აი რაღაც ადგილს, რომელ გალიაშიც არის, ახალ გალიაში როდესაც გადაგყავს რაიმე ცხოველი, თუ დააკვირდებით, საჭმელი რომ ჩაუყარო, ასობი საჭმელიც კი, ის არ შეჭამს. პირველ რიგში უწყებს სუნვას, კუთხე კუნჭულ შეხედავს და გაიწელებაზე, ჭერამდიავა და თუ რამე, თუ სადმე შესაძრომი, გამოსაძრომია, ყველგან მივა მოვა, ხო ხტები? და დასუნავს, მისუნავს, მოშარდავს, რაღაცას იზავს, რომ მონიშნოს ადგილი. და მაშინ არ აინტერესებს იმას საჭმელი, სასმელი, რაღაც ჩასაცმელი, არაფერი არ აინტერესებს. მაგრამ როდესაც უკვე ახალ გალიაში გადაგხავს, ახლა მაგალითად ეს პარტია რომ გავაერთიანო, ესენი რომ გავაერთიანო, ეს სამივენი უნდა გადავიყვანო კიდევ ახალ გალიაში. ის ახალი გალია, რა თქმა უნდა, იმ რაოდენობიდან გამომდინარე უნდა იყოს შესაბამისად დიდი, რომ სიტყვაზე აქ თუ 5 არის, იქ თუ 4 არის, იქ თუ 4 არის, ესენი დაეტიოს და რა თქმა უნდა ცოტა აზროვნებაც უნდა ქონდეს ადამიანს, რომ მაქსიმალურად რომ გაიზდება სამ თვემდე, რომ შეძლოს დატევა, რომ ერთმანეთზე არ იჯდნენ. ხვდებით? ახლა 50 სანტიმეტრში, ნუ მოვთხოვთ კურდღელს, რომ 50 სანტიმეტრში სიტყვაზე 30 წელი ჩასვა. არა. ხვდებით? ამიტომ
აი ახლა ასე შემთხვევაში მე მაგალითად აი ახლა სიტყვაზე აი ეს რიზენები რომ გადმოვიყვანო აი ახლა აგერ მყავს რიზენები ეს რიზენები რომ ავიყვანო ახლა ამ რიზენებთან რომ სხვები ჩავსვა იჩხუბებენ გამიგე მაგრამ ეს რიზენები უნდა ავიყვანო თუ მინდა რომ ამ რიზენებთან შევაერთო ახლა აი მინდა ეს რიზენებს დაუმატო ეს გალიაც სამივე ესეც პატარა არის, ესენი ცოტა ოდნავ მოზდილი, ესენი ცოტა კიდე მოზდილი. ხდებით? ანუ ეს სამი რომ დაუმატო, ამ შემთხვევაში ამ გალიას ერთი დღე გავათავისუფლებ ამ ორივე რიზენს. იქით ერთი ადგილი მაქვს. აი ეგ ჩავსვავ ამ ადგილში ერთი დღე, ან ორი დღე. სულთლად ცარიელი იქნება ეს ყველაფერი, სულთლად ცარიელი. ხო ხდებით? რომ ის გალიაში, ეს ბაჭიები გალია იმ გალიაში ახლა აქ არ არის. სიტყვაზე აქ მაგ ცარიელი. ამ გალიაში დაიწყებენ მოსულვას ერთი დღე, ორი დღე ადგილის მონიშნას. ორი დღის მერე, ორი სამი დღის მერე უკვე ავდგები, წამოვიყვან ამ პარტიას და გადავსვავ აქ. საერთოდ არ იჩხუბებენ და წამოვიყვან უკვე იქ გადმოსმული რომ ყავს რიზენი, წამოვიყვან იმას და მოვიყვან აქ. ამ შემთხვევაში უკვე ადგილს უნაცვლებ და არ იჩხუბებენ, მაგრამ თუ სიტყვაზე ასეთი დიდი ადგილი მაქვს, აი ახლა ესენი სიტყვაზე მაქვს აქ ეს ადგილი სუმთლიანად, ხო? ცარიელი. მაშინ ამათ აქ გადმოვსვავ, იქიდან წამოსულ იმ ბაჭიებს 1 2 3 სულ ყველას ამ ახალ გალიაში გადმოსვავ. ახალ გალიაში რომელშიც ის ბაჭიები, რომლებიც უნდა გადასვა, იქ არ უნდა იყვნენ. ხდებით? იქ უნდა შედიოდნენ პირვლად. ხდებით? ახლა ამ შემთხვევაში წეღან აღვნიშნე, ამ შემთხვევაში თუ ეს გალია უკვე დაკავებული აქვს ამათ და მონიშნული აქვს და სხვას არ მისცემენ საშუალებას რომ შემოვიდეს. იჩხუბებენ. მაშინ რამოდენიმე დღე ეს გალია უნდა გავანთავისუფლო და ამათ ტვინში სახლელი უნდა გაუჩინო სხვა ადგილის მოსანიშნოთ. ანუ ეს არის მოტყუება. მომატყუო სხვა ადგილი წავიდნენ, სხვა ადგილი მონიშნონ და ამ შემთხვევაში ეს ადგილი 2-3 დღეში, როდესაც ცხოველი აღარ ბინადრობს, ცხოველი თვითონ ხვდება, რომ ის ადგილი არის უკვე ისევ მოსანიშნი. ხდებით? იმ ადგილი და როცა აიყვან. ამიტომ ამ შემთხვევაში ასე გააკეთეთ. თუ სიტყვაზე ახლა აი კიდევ დაუბრუნეთ. თუ მე მაქვს ახლა აქ ერთ მაქვს ერთი ცარიელი პატარა გალია მარტო. ეს სადედე გალია ზოგადად. მაგრამ ახლა ამ გალიაში რომ შევსვა მე უცხო გალიაში, სადაც ესენიც არ არის ნამყოფი, ესენი არც ერთი არ იჩხუბებს. ახლა ეს არის სადღაც უკვე მოვაშორე 28 დღის მეტი არ არის. ესენი თვენა ესენი სადღაც 45 დღის. ესენი 40 დღის 38 დღეს, ესენი 45 დღისები უნდა იყვნენ. ამიტომ ამათ სხვადასხვა ასაკის არის. თქვენ თვითონაც ხედავთ შეხედულება წონას, შეხედულებით. ის პატარა არის, ის დღეს დილას მოვაშორე. და რა თქმა უნდა, მე ჩემი რეკომენდაციაა ხოლმე რომ აუცილებლად დედას ბაჭიები მოვაშორეთ დილას და არა საღამოს გვიან ღამე, არა. იმიტომ რომ კურდღელი არის ღამის ცხოველი. ბიჭო, არ გადმოვარდე. კურდღელი არის ღამის ცხოველი, ამიტომ ის მოქმედებს ღამე. და კიდევ ბევრ საინტერესო რაღაცებს გასწავლით ამასთან დაკავშირებით. ახლა ერთი მარტივი თემა რაც გასწავლეთ, თუ გინდათ, აი როგორ არის, იცი, უბრალოდ სამ თემდე მაქვს საუბარი, დედალ მამალი შეგიძლიათ შეყაროთ. მაგრამ თუ სამი თვის სებია უკვე, აი ორთვენახევრი სამი თვისებია, მაშინ უკვე დედალი ცალკე უნდა გააცალკაო, მამალი ცალკე, სულ ახალ გალიაში გადაიყვანონ და არ იჩხუბებენ. არანაირ სამი თვის შემდეგ თუ ინა 6-7 თვემდე იყვნენ, არანაირი პრობლემა არ აქვთ. ხდებით? ანალოგიურად მოვიქეცი აქ. ეს საერთოდ გათავისუფლებული იყო ერთი კვირა იყო, ნაცრისფერი მოვიყვანე, ერთი კვირის შემდეგ თეთრი დავამატე. მაგრამ ნაცრისფერი რომ მოვიყვანე, ისინი სხვაგან გადავსვი და მე ერთად ჩავსვი ორივე და აჰა, რამე ეთყობათ ახლა ამათ რო ჩხუბობენ, არაფერი. ვერაფერს ვერ შეამჩნი. ამიტომ თუ სიტყვაზე ზოგადად უნდა გქონდეთ ხოლმე ერთი დიდი გალია,
აწყობილი, რომელი გალიაც რომელ გალიაში შეგიძლიათ რომ აი 15 20 25 წალი ბაჭია ჩასვათ. ვებით ახლა ის გალია დაახლოებით მაგხელა რომ იყოს სიგანეში შეგიძლიათ იყოს 50 60 სანტიმეტრი, აი 60 საგმარისია სიგანე, სიმაღლე 50 ამათთვის საგმარისია და აი 2 მეტრი რომ იყოს სიგძეში, 2 მეტრი რომ იყოს სიგძეში 20 წალი შეგიძლია ჩასვათ შიგნით. 2 მეტრი 50 სანტიმეტრზე 60-ზე. 20 წალი თავისუფლად ჩასვათ სამთვემდე გაზდით უპრობლემოდ. არანაირი პრობლემა არ არის და გეყოფათ ფართი. ხდებით ერთი სექცია. დახლა დანარჩენი იმის მიხედვით შეგიძლიათ დაამატოთ. ეს არის მარტივი თემა, რაც მინდოდა მე მეთქვა. ხო ხდებით? მარტივი რასაც რაც მე გავაკეთე და ანუ მე ამ ცხოველებს უყურებ გამადიდებელი თვალებით და მათი ფსიქოლოგიას ამოწმებ თვითონ ანუ ფიქრობ თვითონ როგორ აზროვნებენ ანუ იმათ დონეზე დავდივარ ფიქრობ ანუ ისინი როგორ აზროვნებენ რომ მეც ისე ვიაზროვნო და ისე შევხედო იმათი თვალით შევხედო მე ამ გარემოს ამიტომ ყოველთვის აი თუ გინდათ ჩემი სიტყვა რომ გამართლდეს აიღეთ უცხო გალიაში რომ შეგხავთ ბაჭიები დედას რო აშორებ და ახალ გალიაში გადაგხავთ ხომ აი და დააკვირდით რამოდენიმე საათი და დადიან სუნავენ საჭმელს გადაულიან არ შეჭამენ საჭმელს ხვდებით სულ რომ შეერი იყვნენ გადაულიან გადმოულიან იქ მიშარდავენ იქ რაღაცას მიყნოსავენ იქ აძურებიან იქ ჩაძურებიან ახალი გალია როცა შეხვდებათ და მე 2-3 საათის მერე დაწყნარდებიან და თან შეჭამენ და დაწვევიან იქნებიან ამიტომ თქვენ ყოველთვის გქონდეთ თავისუფალი რეზერვით გალია, სადაც შეგიძლიათ ყველანი ერთად უცხო გალიაში შესვათ. და არასდროს, ახლა ესენი რომ არიან, ესენი რომ იქ ჩავსვა, იჩხუბებენ. ხვდებით, ესენი რომ იქ ჩავსვა, იჩხუბებენ. გამიგეთ? ამიტომ კურდღლის ჩხუბი არის ძალიან აუტანელი, ძალიან დაუნდობლები არიან, კურდღელი აი ღორების ჩხუბი, აი კატასტროფაა რა. მაქვს რამოდე ერთი ვიდეო მაქვს პატარა თუ წაშლილი არ მაქვს. გაჩვენებთ აი პიტბული, აი თავგამეტები ჩხუბობენ ღორები. აი თავგამეტები შეუძლიათ და შეჭამონ და ასახიჩრონ და სიგვდილამდე მიიყვანონ გოჭებმა ერთმანეთი ღორებმა. ისე აუტანლა ჩხუბობენ. და დანარჩენი უკვე ანალოგიური პრინციპი არის გოჭებთანაც, რაც საქარის, მაგრამ იმასაც კიდე ცალკე შევეხები გოჭების თემაზე, როცა გადავიღებ ვიდეოს. ახლა ამ თემაზე როცა მაქვს ვიდეო, უკვე თქვენ თავისუფლად შეგიძლიათ რამოდენიმე გუნდი, თუნდაც 5 ცალია, 10 ცალია, 7 ცალია, 8 ცალი, მოხსნათ ჩვეულებრივად და გადაიყვანოთ თქვენთვის სასურველ გალიაში. ხოლოთ იმ გალიაში როცა შეგხავთ არც ერთი კურდღელი იქ არ უნდა იყოს ნამყოფი. ხვდებით? ახალი გალია. თუ სიტყვაზე იქ უკვე არის ის კურდღელი, მაშინ 2 დღე, 3 დღე იქიდან გამოიყვანე, სხვაგან ყავდეს. თუ სიტყვაზე ახლა ამ შემთხვევაში ეს დიდია და აქ სიტყვაზე მყავს კიდევ სხვა კურდღლები, სხვა ბაჭიები, ხომ? ამიტომ სხვა ბაჭიებიც რომ უნდა ჩავსვა ესენი დიდები არიან და დიდია გალია. ამ გალიაში რომ ჩავსვა კიდევ ბაჭიები შემოგთავაზებთ იმ ვიდეოსაც. ანუ უკვე ჩასმულს თორე ამას უნდა 2-3 დღე და ვიდეო ძალიან იმას იზავს. ჩასმულს განახერხთ, რომ თავისთვის ლამაზად წყნარა დადიან და ასე ირნობენ პრობლემა არ აქვთ. კარგით, ახლა უნდა ვაჭამო აი წლები რაღაცეები დავასუფთავო, დავალაგო. საღამოა იმ ვიღებ ვიდეოს იმისთვის, რომ ეს არის მეტად აქტუალური თემა და ძალიან ბევრ თქვენგანს გაინტერესებთ. კარგით, დაგემშვიდობებით. დაგემშვიდობებით აგერ ჩემი ჩოჩორა ბავშვებით, ჩემი ვაჟკაცებით. დაგემშვიდობებით. აქ ყველგან სავსე არის, უბრალოდ იქ შემძრალია. ის გალია მაქვს ცარიელი. იქით აქეთ ის არის გავანა კალიფი, ისინი ზელანდიურებია, იქ თეთრია და ის წითლები იქით. აი. ჰე? ყველა სავსე გვაქვს ჩვენ. მარტო ის არის ცარიელი. იქ კიდევ უკვე სხვებს გადავშვა, ზოგადად კურდღელი მალე მრავლდება და
ფართიც აა იმდენი რომ აშენო ცათაბჯენი, ამას ჯობია ერთი დიდი გალიაც ჰქონდეს, სადაც შეგიძლია 20-30 ბაჭია შეყარო. აი მე შემოგთავაზებთ ექსპერიმენტს, რომ აქ რიზენებს და ამ კალიფორნიელებს ყველა შევყრი ერთად. არანაირი პრობლემა არ იქნება, ჭამენ, სვავენ და იქნებიან ერთად. კარგით, აბა დაგემშვიდობებით, კარგით, კარგად ბრძანდებოდეთ. თუ მოგეწონათ ვიდეო, დამილაიქეთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი და თუ თქვენ საკუთარ გამოცდილებას დაგვიფიქსირებთ ამასთან დაკავშირებით, კომენტარშიც გაგვეცით, მართალს ვამბობთ, ყმოანს ვამბობთ, იქნება მიტყუები, ხო? თქვენი პასუხი ძალიან საინტერესო და კარგი იქნება. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან. დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა.